საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ლოგო Android-ის სისტემის ტელეფონებსა და ტაბლეტებზე გამოჩნდა. ამიერიდან ტელევიზიის ერთგულ მაყურებელს საშუალება ეძლევა Android-ის სმარტფონებისა და პლანშეტების გამოყენებით ერთსულოვნების პირდაპირ მაუწყებლობას საქართველოს ნებისმიერი წერტილიდან ადევნოს თვალი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებას მაყურებლისთვის აქვს სიახლე. ჩვენ ვცდილობთ, რომ ფეხი აუწყოთ თანამედროვე ტექნოლოგიებს. ამჯერად ჩვენ სიახლე გვაქვს Android სისტემის smartphone-ებზე და ტაბლეტებზე უკვე შესაძლებელია პირდაპირ ეთერში უყუროთ საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებას. Თუ თქვენ კლავიატურაზე აკრებთ 3w.ertsulovneba.g, თქვენს კომპიუტერში საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალური ვებგვერდი გაიხსნება, რომელიც ტელეკომპანიის დაარსების დღიდან ფუნქციონირებს და რომელსაც ყოველდღიურად უამრავი დამთვალიერებელი და მაყურებელი ჰყავს. ერთსულოვნების ყველა გადაცემა 5 წლის არქივით, ყოველდღიური სიახლეები, რელიგიური და კულტურულ საგამანათლებლო, შემეცნებითი, მუსიკალური, საბავშვო და სხვა უამრავი სფეროდან საინტერესო ამბებით ვებგვერდი 24 საათიან რეჟიმში ახლდება. დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ ტელევიზია ერთსულოვნების IT დეპარტამენტს, რომლებიც პრაქტიკულად ცარიელი ხელებით აკეთებდნენ და შრომობდნენ და დაიწყეს ამ ვებგვერდის შექმნა. ჩვენი ვებგვერდი საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ პირველ რიგში აქ არის მთელი 5 წლის განმავლობაში თუ კი რაიმე გაკეთებულა და შექმნილა ტელეკომპანია ერთსულოვნებაში, ყველა ის გადაცემა ვებგვერდი ახლდება ყოველდღიურად, ანუ ყოველდღიურად გამოდის ის გადაცემები, რაც ეთერში გადის. და ამავდროულად მე ასევე მინდა ვუთხრა იმ მაყურებლებს, რომლებმაც აქამდე ვერ მოახერხეს, რომ გაცნობოდნენ ჩვენს ვებგვერდს, მითუმეტეს ახლა დასვენების დროა და თუ კი თქვენ სასიამოვნო დასვენებასთან ერთად გაქვთ სურვილი, რომ რაღაცა დრო და დრო სასარგებლო და საინტერესო ინფორმაციებს გაეცნოთ, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ვებგვერდი. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების გვერდი გახსნილია სხვადასხვა სოციალურ ქსელში. აღსანიშნავია, რომ მაყურებელთა აქტიურობა და ინტერესი საგრძნობლად გაიზარდა მას შემდეგ, რაც ტელევიზია ერთსულოვნებას საეთერო მაუწყებლობა შეუწყდა. არ წყდება სატელეფონო ზარები და სოციალურ ქსელებსა და ფორუმებზე ტელეკომპანიის შესახებ უამრავი შეკითხვა ისმევა. მას შემდეგ, რაც საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებას შეუწყდა საეთერო მაუწყებლობა, ჩვენ მართა მხოლოდ სატელიტის მეშვეობით და საკაფელო ტელევიზიის შეობით, ბუნებრივია, რომ ეს პრობლემა კვლავ წავეჩება, უკვე გარკვეული დრო კი გავიდა, მაგრამ მაყურებელი ძალიან ხშირად გვეხმიანება ჩვენ. ძალიან ხშირად გვეხმიანება თითოეულ ჩვენ თანამშრომელს ტელევიზიის, ჩვენ პირადად, და გვეუბნებიან ისინი და გვთხოვენ, რომ იქნებ რაიმე მოხერხდეს, რომ საეთერო მაუწყებლობა ჩაერთოს. ანუ მაყურებელი განიცდის ამ ამბავს. და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ყველას არ აქვს საკაბელო მაუწყებლობა სახლში და ყველაზე მეტად დააზარალდა ის მოსახლეობა, რომელსაც არ შეუძლია, რომ საკაბელო მაუწყებლობა იქონიოს. ანუ ღარიბი მოსახლეობა, ის მოსახლეობა, რომელიც ნაკლებად არის სოციალურად უზრუნველყოფილი და რომელთათვის თვითონ მათივე სიტყვით, რომ ვთქვათ, ჩვენი ტელევიზია იყო დიდი ნუგეში, დიდი იმედი. და ისინი ძალიან დიდ შეღავათს პოულობდნენ თავისთვის და თავიანთი ოჯახებისთვის. სამწუხაროდ, სწორედ მათ მოაქვთ საეთერო მაუწყებლობა. მიუხედავად იმისა, რომ უკვე რამდენიმე თვე არ გაგვაჩნია საეთერო მაუწყებლობა, ამან გარკვეული პრობლემები რა თქმა უნდა წარმოქმნა, მაგრამ მაყურებლების დაინტერესება თითქმის კიდევ უფრო მეტად გაიზარდა. და მათი ინტერესის სფერო არის თითქმის ყველა გადაცემა, მაგრამ მე პირადად ჩემს გადაცემაზე ვიტყვი, ისინი ითხოვენ ცალკეულ სიუჟეტებს, რადგანაც იციან, რომ ჩვენ ძირითადად ინტერნეტში და საკაბელო ტელევიზიებზე გავდივართ, ამიტომაც ინტერნეტში უფრო ხელმისაწვდომია ცალკეული სიუჟეტების ყურება და შესაბამისად ისინი ითხოვენ ცალკეულ სიუჟეტებს, ეძებენ მათ ჩვენს ვებგვერდზე. მას შემდეგ, რაც საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება მაუწყებლობს ხოლმე სატელიტურ, საკაბელო და ინტერნეტ მაუწყებლობით, მაყურებელთა უკმაყოფილო ზარებმა პრაქტიკულად ამ ბოლო დროს უკვე პიკს მიაღწია და დიდი ინტერესი აინტერესებს, თუ რას აკეთებს თუნდაც ტელეკომპანია ამ პრობლემის მოგვარებისთვის.
Mă maculabos mi-a kitavert hașevah sonoros, da, hlobit herti twist in, mi-a smaut mi-a desopam, catolicos patriarch Mailia Meore, mi-a marta parlamentis, a tarci domares, pat on Davidus Supașus, a tarilit, s-a dat catolist in nebuli, o sa zuca doi smagali interesit, da, tchovetro, sa canon de blotoneze, mohte, sa maut reblos, alternativuli, sa maut reblos, sirširis, camoropa, rada, ce un twist ramdendat snobilia, și sa zlebelia, da, e smat ketin nebazi. Ia damo că te poli. Ce un statele ma curăble, bici ești rolat, velo de bici, da imedi cu axro, pasuc sam țaril, ce un male mi vilept. Mas șem de grad sa patriarcos televizie, sa etero ma uțra blobis care și darcea. Ma curăbel, ești sulov nebis, nahua sa cartolos maștabit, pholot sat elituri ma uțra blobit. Compania Blexi sati sa seve, Silk TV, Kavkazus TV, sa cabelo da internet televizie, bis sa șuale bici ce uțlia. A seve cu axus i de verti si ahle, sa patriarcos televizie, sa etero ma uțra bloba. Chelmisat udomie sa cartolos ramdenime kalakshi. Ma urablistu chuan gvaqs erti kidev mishnolovani siakhle imisatvis ro chuan dafavis zona gagvezarda qovltvis vtilobdit gvetanavshromla da arsebis dgidan regionebidan daqebuli titon tbilisi arsebulis qela sakabelo televiziebtan. Ert-erti pirveli vins chuan gamogvekhmaura es iqo batoni Otar Tevzadze romelis aris Sampredriashi saetero mauqeblis televizia Zaris khemtsqaneli. Da isini praktikulad eteris retranslacia sahtenen tavisi sa televizio eteris meshobit. Rasnishnavs es esegi Vanshi, Abashashi, Senakshi, Marturshi, Khonshi, Tsqaltuboshi, Kutaishi, Lanchkhutshi, Baghdadshi da ukve Terjolashi adamianebs romsats aqt kholot cheulebrivi antenit sheuzliat miiqon საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთულოვნება მეოთხე მეტრულ არხზე უნდა მომართონ.